Hello, სას დავი მოგესალმებით ყველას მეგობრებო. ესე იგი, ალბათ ყველამ შეამჩნიეთ. აი აქ დაემატა აი ასეთი რაღაცა, prize party. ფონისურად გეთხლობ. სადაც საკმაოდ კარგი სკინებია და მე ამას ვიდეოში ვიყიდი და თან შევაფასებ და პლუს საკმაოდ ბევრი მისიაც შესრულებული მოხდა, ნახოთ რამდენ ლეველზე ავწევთ. დავაქოლექტებ ახლა აქ მისიებს, აი ასე ყველას. მე-9 ლეველამდე ავწიე მხოლოდ 20 ლეველი აქვს სულ, მაგრამ აქ მისიები არის ძალიან ბევრი კიდე, ძალიან ბევრი მისიებია და ნუ ეტაპობრივად ნე ყველას შევასრულებ შეძლების დაგვარად. 20 ლეველზე უნდა ავწიოთ ძმდებო. Ну, მოდი დავაქოლექტ ჯერ. Ახალი მანქანა. Ragaț Family's mancana. Aseti popularitebi. Ai aseti chantis sakidi, legendari. Ise gautestot mi ramdeni legendaria. 1066 legendaria, svata shoris minda gikrat chems accountze, vis ramdeni legendari gakt, aba damitsarit kommentarebshi. Kho nu parashuti agva intereseps, ise popularitebi. Ase amgvarat. Ai ase. Kidev erti ჩანთაზე ჩამოსაკიდი ბრელოკი. უთენი ბრელოკები რა უბედურება. ხო, ნუ რო გადავყვეთ მეგობრებო, ნუ ეს თმა არის 10 ლეველზე და აი ეს მომწონს ძალიან. აი ეს მომწონს ძალიან გასაძლიერებელი, ნუ იდეაში გააჩვენებთ იქ ვორკშოპში გადავალ რა თო მომწონს. ხო, მითი ემოცია იგივე აი ამ გასაძლიერებელი, ნუ იდეაში მაჩეტეზე უნდა იყოს, მაგრამ მითიკი სეტი რომელსაც ირჩევ ანეს და თხოვნა იქნება კომენტარებში დამიწერეთ მეგობრებო, იქ კომუნიჩის დაუპოსტ ამ სანამავალ 20 ლეველზე. გოგო ავარჩიო თუ ბიჭი? გოგოც რაღაც საყვარლობაა, ხო? არ ბიჭის კაია. ბაცკო, შენ რომელს ირჩევ ამებს, ბიჭი თუ გოგო? აა, ორივე საყვარელია. ერთ-ერთი უნდა ვირჩიო, ორივეს ვერ დავითო ფიზიკურად. აი გოგო ესეთი. გოგო არის ესეთი და ბიჭი არის ესეთი ელეგანტური. Am goni gogo jobia mainz. Ho. Plus getqit megobrebo. Ayak. Ayak. 20 levelze ro damaksa am ragatsas prize pats. Mere ak ukve shegizlia ay am konkretuli ragatsa prize patis pointebit gavaketot openingi. Da am kreitebshi devs ay aseti sapreni. Romelits me zalyan momtsoms da romelits minda ro დავიციო. დავაქტო. ნახეთ რა ზესკია. ხო, ნუ დროებითებსაც იძლევა, სამუდამოსაც იძლევა, პოპულარიტებს, მატერიალებს, ფაგმენტებს და კასკებს იძლევა. ლეველ 20-ზე გამიხსის ოღონდ ამას რა. ლეველ 20-მდე რო ავიდეთ კიდე მისები და შევასოთ. Ну, ამას ეტაპობრივად გავაკეთებთ. რა შეიძლება, რატო მომწონს ახლა აი ეს ჩემი აა, ჯერ არ ამიღია 31-ე გასაძლიერებელი იქნება. Ხო, ნუ კი მაქვს ამ იარაღზე აი ეს გასაძლიერებელი, რომელიც არ დამიმაქსია. აი ეს, ნახეთ. რომელსაც ლანახევარიდან მატერიალი ნახევარით აკავს ქილმესიჯზე, საკმაოდ კარგი ქილმესიჯია. მაგრამ ანალოგიურია აი ესეც იგივე იარაღზე, ასე რომ ვთქვათ, აი აქ მიხვდებით ასე. აი ასე მიხვდებით, რომ იგივე იარაღზეა. ხო და შეხედეთ მეორე ლეველზე. Ანუ ფაითის მომენტი როგორი აქვს? ხედავთ? ანუ იდეაში ამით ხო იქნევ ჩოულებრივად, იქნევ და ფაითობ რა, მაგრამ ამას ემოუთი აქვს ხვანაირი. შეხედეთ? და ორივე საჭოს ვერ ძაძესკია. ხო და რა თქმა უნდა, kill message-ი აქვს, ნუ light-ი kill message-ი დიდი ვერაფერი, ის ჯობია kill message-ი ვიზუალით, მაგრამ ამის აი ეს ემოუთი მომწონს ძალიან. არის თქვენ რა სიტყვა, მეგობრებო. ხო და და სხვათა შორის ესეც ნახევარი ჯდება, ანუ მატერიალი ნახევარი უნდა რომ თავიყვანოთ kill message-ამდე. ნახოთ აბა ახალი მანქანა შევაფასოთ. ჩანთის ბლოკებიც ხო, ანუ არ გვაინტერესებს ეგ თემა, ძაღლის ბლოკები გვაქვს. აი ეს მანქანა. ხო, ანუ დასიაზე იმდენის კნები მაქვს, არ მაქვს სუპერ ქარი, გასაძლიერებელი კი მაქვს, მაგრამ იყოს ცოტა ხანი ამით ვიტასავებ.
Pei family. Moklet, megobrebo, degresatis. Esulets ipo. Ერთი კითხვა მაქვს თქვენთან კომენტარებში. Სანამ აკაუნტის მიმოხილვას გავაკეთებდე. Ჩემი აკაუნტის მიმოხილვას. Ხო არ გავაკეთო ჩემი სახლის მიმოხილვა და სიახლეები რა გვაქვს? Აი აქ, ვისაც არ გაქვს, ნახეთ, დაწნულ ბევრს არ გაქვს, 827 ადამიანია სულ შემოსული ჩემთან ჰოუმში. Ხო და დიდი ალბათობით მომდევნო ვიდეოს გადავიღებ უკვე ჰოუმის თემებზე. Ასე რომ დაელოდეთ. Თუ მოგეწონათ ასე მოკლე video, დამიწერეთ, კი არა, დამილაიქეთ. Გამოიწერეთ არხი და ხო, დამწერეთ კომენტარებში თქვენებს. Ხო, ნუ კოდური სიტყვაც გვექნება. Აი ეს prize party, ვინც ბოლომდე უყურა ვიდეოს მათთვის რა თქმა უნდა. Ნუ რაღაც რაღაც დამჩენია, დიდი სიყვარულით დამადლებით ნუ თქვენ და აგემჩნდებით მომავალ ვიდეომდე. Სასწაული.